საღამომშვიდობისა TV25-ის ეთერშია საზოგადოებრივი პოზიცია. მე მისი წამყვანი ნაზი ქობულაძე ვარ. ბათუმის მოვლენების ორგანიზებისთვის ჯავრდებული ირაკლი ჩხირკია და მერაბი ღოღობერიძე დღეს უკვე თავისუფლები არიან. ჩხირკიას და ღოღობერიძეს განაჩენი მიმდინარე წლის 11 იანვარს სისხლის სამართლის 226-ე მუხლით გამოუტანეს. მათ 18 თვიანი პატიმრობა შეეფარდა. დღეს ორივე მათგანმა საპატიმრო ვადაზე ადრე დატოვა. მერაბ ღოღობერიძე და მისი ადვოკატი პაატა შავაძე, კობა ხაბაზი არიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. სატელეფონო ხაზია ირაკლი ჩხირკია, მოგესალმებით ბატონებო, მადლობა განაცემაში მონაწილეობისთვის. გილოცავთ თავისუფლებაზე ყოფნას ბატონო მერაბ პირველ რიგში. ირაკლი, მოგესალმებით, გესმით ჩვენი ხმა? მოგესალმებით, საბატონო ნაზიო. გილოცავთ თქვენ თავისუფლებაზე ყოფნას. პირველ რიგში, როდის გაიგეთ იმის შესახებ, რომ ტოვებდით საპყრობილეს, რა იყო თქვათ, როგორ მოხდა ეს ყველაფერი და რა გაქვთ მომავალში გეგმაში? წინა კვირის დასასრულს ზუსტად რიცხვი ალმასის ქუჩაბათი იყო ან პარასკევი მოგვივიდა წერილი პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისიიდან რომ 5 მარტს კომისია ითხოვდა პირადად ჩვენთან გასაუბრებას გუშინ ჩვენ შევხვდით პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისიას დავესაუბრეთ მეც და ღოღობერიძეც მათ მიერ დასმის საკითხებს გავეცით პასუხი მათ ინტერესებს ესე თქვა დავაკმაყოფილეთ რომელიც თქვა სამართლებრივად გაწერილი და გუშინდელი შემდეგ დღეისთვის ველოდებოდით პასუხს კონკრეტული პასუხი ბუნებრივია წინასწარ არ ვიცოდით რა პასუხი შეიძლება მოსულიყო მაგრამ პასუხი ველოდებოდა დღეს დაახლოებით 3-ის ნახევარზე მოგვივიდა პასუხი პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების კომისიიდან ეს იყო დადებითი პასუხი და ამის საფუძველზე გავთავისუფლდით ორივე ამ შემთხვევაში. რას აპირებთ? თქვენ უკვე სააპელაციო სასამართლოში გაქვთ შეტანილი გასაჩივრებაზე განცხადება. რა იქნება თქვენი მომდევნო ნაბიჯი? უნებრივია ველოდებით სააპელაციო სასამართლოს ჩანიშვნას ამ პროცესს, როგორ დასრულდება სააპელაციო სასამართლო. მე მინდა იმედი დავიტოვო, რომ სააპელაციო სასამართლო მაინც მიიღებს ობიექტურ გადაწყვეტილებას ამ საქმეზე და ჩემს მიმართ საბოლოო გამამართლებელ განაჩენს დააყენებს. მართალია მე 225 მუხლში, ანუ ძალადობრივი მოქმედებების ორგანიზებაში გამართლებული ვარ და ეს მუხლი მოხსნილი მაქვს, მაგრამ 226 მუხლი, რომელიც დეფინიციაში ითვალისწინებს გზის გადაკეტვას და საწარმოს გაჩერებას, ამ შინაარსობრივად ესე არის ეს მუხლი. ამ მუხლში ვფიქრობ, რომ უნდა გავუმართლდე, იმიტომ რომ აბსოლუტურად უდანაშაულო ვარ და არანაირი მტკიცებულება არც პროკურატურას არც სასამართლოს ჩემს წინააღმდეგ არ გააჩნია. ველოდებით მოკლედ სააპელაციო სასამართლოს ჩანიშვნას პროცესებს მაგრამ ირაკლი იყო თუ არა თქვენი დაკავება და თქვათ სასამართლოს განაჩენი პოლიტიკური გადაწყვეტილება. თქვენ ეს განცხადება პრინციპში გააკეთეთ, როდესაც დარბაზიდან უკვე მსჯავრდებული გაყავდით. თქვენ თქვით რომ ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. რატომ? ბევრად უფრო ადრე გავაკეთე მე სასამართლო დარბაზში ეს განცხადება. თქვენ გახსოვთ ალბათ ქალბატონო ნაზიბოლა, თქვენი ტელევიზია აქტიურად აშუქებდა სასამართლო პროცესებს. მე ძალიან კარგად მახსოვს, ამისთვის ბუნებრივია გიხდით ძალიან დიდ მადლობას ამ დაინტერესებისთვის და ესე ვთქვათ გაშუქებისთვის. მე ავიცილე ადვოკატები ავიცილე არა იმისით, რომ ისინი ვერ ასრულებდნენ თავიანთ დაკისრებულ მოვალეობას, არამედ იმისით, რომ იმ მოტივით და იმ მიზეზით, რომ სასამართლო თავიდან ბოლომდე, პროკურატურა თავიდან ბოლომდე იყო პოლიტიკურად მოტივირებული. ბოლოს, როდესაც არაფერი მტკიცებულება არ ჰქონდათ, პროკურორიც და მოსამართლეც ფაქტიურად პოლიტიკური კონტექსტით მელაპარაკებოდა სასამართლო დარბაზში. მე ჩავთვალე, რომ ვერანაირი ადვოკატი და ვერანაირი ზეციური ძალები აქ უკვე ვეღარ მიშველიდნენ, ამიტომ პროტესტის ნიშნად ავიცილე ადვოკატები და გავაგრძელე ბრძოლა ადვოკატების. გაქვთ იმედი, რომ მომდევნო ინსტანციებში მოხდება თქვენი გამართლება თუ სტრასბურგისკენ სავალგზას იკლევთ? გიპასუხეთ. ამის შემდეგ ბუნებრივია ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო სასამართლო არის ცალსახად პოლიტიკური, უბრალოდ ირაკლი ჩხირკია უნდა ყოფილიყო საპატიმროში, იმიტომ რომ საზოგადოებისთვის დღევანდელ ქოს ფაროსანა ხელისუფლებას ეთქვა, რომ თითქოს მათ გამოიწვიეს ბათუმის ესე ვთქვათ 11-12 მარტის მოვლენები. არ არის გამოძიებული 11-12 მარტის მოვლენები? უნდა არ არის გამოძიებული, რამდენიმე პიროვნება არის დაკავებული ამ საქმეზე და მათ აღიარეს დანაშაული და მე არ შევალ ეხლა
სამართლებრივ წრეებში, რადგან მათ აღიარეს დანაშაული, მაგრამ არც ორგანიზატორია გამოკვეთილი, არც ხელმძღვანელია გამოკვეთილი, მეც და ბატონ ღოღობერიძესაც ეძრავდება, მოგვიხსნა, იძულებული იყო ბათუმის საქალაქო სასამართლო, რომ ეს ბრალდება ჩვენთვის მოეხსნა, იმიტომ რომ შესაბამისი მტკიცებულებები ჩვენ გვქონდა სასამართლოზე და ჩვენ გაგვასამართლეს გზის გადაკეთისთვის და საწარმოს გაჩერებისთვის და ეხლა თუ ვინმეს გონია რომ თუ ვინმეს ჯერა რომ ბათუმში ჭავჭავაძის ქუჩაზე რაიმე აგუღუნებული საწარმო ირაკლი ჩხირკიამ გააჩერა ეს უკვე ცალკე სცენარია და ცალკე გახილვის თემა არის მაგრამ ჩვენ გავუმართლდით იმ ბრალდებაში რასაც ჩვენ გვაბრალდნენ ეს იყო ძალადობის ორგანიზება თქვენი მომდევნო ნაბიჯები არის თუ არა პოლიტიკასთან კავშირში და თუ გეგმავთ პოლიტიკურ აქტიურობას და დაგემშვიდობებით. ჩემი ცხოვრება დღიდან ჩემი დევნილობისა მე ვიყავი 6 წლის, როდესაც აფხაზეთიდან იძულებით მომიწია გადაადგილება, მე ვცხოვრობდი მერე აჭარაში, მე ვცხოვრობ ეხლა თბილისში. მთელი ჩემი ცხოვრება ეძღვნება ჩემს ქვეყანას, ჩემს საქართველოს. მე სოციალურად აქტიური ვარ, პოლიტიკურად აქტიური ვარ, თუ რა ფორმითაც არ უნდა ვიყო აქტიური, ნებისმიერი ჩემი ქმედება ეძღვნება იმას, რომ მე უნდა გადავცურო ზღვა ბათუმის სანაპიროდან სოხუმის სანაპირომდე. ჩვენ ყველამ ერთად, მე თქვენს ბატონმა ხაბაზმაც, ღოღობერიძემაც და ნებისმიერმა სხვა. ბუნებრივია გავაგრძელებ ბრძოლას საქართველოს ერთიანობისთვის, თლიანობისთვის. ბატონო ირაკლი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც თქვენ გაგრიცხათ ფაქტიურად პარტიიდან, დაუკავშირდება თუ არა თქვენი გეგმები ამ პარტიას და იქნებით თუ არა თქვათ ისევ ერთად, როგორ ფიქრობთ თქვენ და როგორ გეგმავთ? ბატონო ნაზიბროლა, ძალიან ბევრი ჟურნალისტი და ბევრი ადამიანი მისვამს ამ შეკითხვას. მე მინდა აი ცალსახად და ესე დადასტურებულად გითხრათ. ნაციონალური მოძრაობა არის პოლიტიკური ერთობა, რომელიც შექმნილი არის კონკრეტული იდეის გარშემო. მე ამ პარტიაში დღიდან მისვლისა და მათთან კომუნიკაციისას ვიყავი არა რომელიმე კონკრეტული პიროვნების გულისთვის. ბატონი კობახაბაზი, რომელიც თქვენს და ეთერში კობახაბაზი ახლა სტუდიაშია, დიახ. დიახ, ჩემი მეგობარია და მიუხედავად იმისა, რომ მეგობრობ, ეს არ არის მიზეზი იმისა, რის გამოც მე ნაციონალურ მოძრაობაში ვიყავ. ნაციონალურ მოძრაობა არის იდეა და ამ იდეას უერთდებოდი და უერთდები მე. იდეა ერთიანი საქართველოსი, იდეა ძლიერი საქართველოსი, იდეა განვითარებული და გაერთიანებული საქართველოსი და ბუნებრივია ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიასთან, ნებისმიერ კერძოდ აღებულ პირთან, ნებისმიერ არასამთავრობო ორგანიზაციასთან, ვითანამშრომლებ გვერდში დაუდგები იმისათვის, რომ კი ბატონო, გასაგებია, ბატონო ირაკლი. გარეკვას და ამოძირკვას საქართველოს ხელისუფლებიდან და შემდგომში უკვე სწრაფ განვითარებას ჩვენი ქვეყნის. კი ბატონო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე დაგემშვიდობებით და აქვე დაგპატიჟებთ კიდევ ერთხელ ეთერში 11-12 მარტის მოვლენებზე უფრო ვრცლად სასაუბროთ უკვე სტუდიაში. გემშვიდობებით, მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოახერხეთ და ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში. კარგად ბრძანდებოდეთ. გადავალ ბატონ მერაბთან. ბატონო მერაბ, როგორი იყო ეს 11 თვე საპატიმროში და რამდენად მოულოდნელი იყო თქვენი ეს გადაწყვეტილება, რომ დღეს დატოვებით საპატიმროს? ნამდვილად მოგესალმებით პირველ რიგში ვისარგებლებ დღევანდელი დღით და მადლობას მოგახსენეთ მოწვევისათვის. ასევე მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა უთხრა ჩემ ადვოკატს პაატა შავაძეს, ეს მართლაც გახლავთ უძლიერესი ერთ-ერთი კვალიფიციური ადვოკატი, რომელმაც მიაღწია მე ერთი მერაბ ღოღობერიძე და ვერ ვიქნებოდი დღეს თავისუფალი რო არ ყოფილიყო ბატონი პაატა შავაძე. ასევე ვისარგებლებ და ყველა ჟურნალისტს, ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას, განსაკუთრებით ასევე კიდე მინდა ხაზი გავსვა ესა გაზეთი ბათუმელების რედაქტორთან, რომელსაც ხშირად ჰქონდა კონტაქტი და მისი ჩარევით არაერთი თემა და ესე შემდეგ კომუნიკაციაში ვიყავი და დიდი მადლობა მას და ასევე ტელევიზიებსა თქვენ პირადად ტელეარხი 25-ს. მიუხედავად იმისა, რომ 11 თვის განმავლობაში სამინისტროს საერთაშორისო სამინისტროსთან ვერ მივაღწიე, რომ არაერთი საჩივარი, არაერთი განცხადება ქონდა, რომ ჩართული იყო ტელეარხი 25, ყოფილიყო საპატიმროში რუსთავი 2, ჩვენ არ მოგვიცა ამის საშუალება და შემდგომში ამას აუცილებლად წარმოგიდით ამ დოკუმენტს. რაც შეეხება გადავალ ველოდებოდი თუ არ ველოდებოდი ნამდვილად, დღეს 3:30-ზე მივიღეთ ეს ინფორმაცია, რომ ვართ გათავისუფლებული შეწყალების კომისიამ გამოიყენა ჩვენთვის და დავაკმაყოფილეთ ეს კრიტერიუმი და ერთ ნაწილობრივ მე მინდა თქვა, რომ მაინც კიდე პატარა პოლიტიკური ყოფილიყო ჩვენ დაქტორებდნენ, მაგრამ არ მიიღენეს გადაწყვეტილება, მაგრამ სამართლებრივად ჩვენ ეს კრიტერიუმები უკვე დაკმაყოფილებული ქონდა ჩვენზე უფრო ძიმე კატეგორიის ადამიანების გამოუშვენ.
რაც შეეხება 11-12 მარტთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ დამტკიცა სამართლებრივად, რომ ჩვენ არანაირი ის ადამიანი ბატონი ირაკლი ჩხირკვია, რომელიც გავიცანი და მართალი გითხრათ დღეს პირადად კონკრეტულად ურთიერთობა დღეს უფრო ქონდა რამოდენიმე ხნით, ვიდრე იმას, რასაც ამტკიცებდა სამწუხაროდ აჭარის პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელიც ამტკიცებდა, რომ ჩვენ ვიყავით ორგანიზატორი, არანაირი შეხება არ ქონდა, არც წერტილი, არც მძიმე, არც ურთიერთობა და ჩემი დამოკიდებულება კარგად იცოდა საზოგადოებამ და თვითონ პროკურატურამ და შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნაციონალურ მოძრაობასა და ჩემს შორის. მაგრამ სამართლ რატოღაც მიიღე, რომ ჩათვალე და არწმუნე, რომ ციხეშიც კი ხუმრობით მეუბნებოდა შენ ნაციონალურ მოძრაობის აქტივისტი ხარ. სამწუხაროა რომ ეს ასე მოხდა. თქვენ აი პოლიტიკურ გეგმებზე ვისაუბრებთ, ცოტა უფრო მოგვიანებით. ბატონ კობას ვკითხავ, ბატონ კობა, თქვენ გახსენეთ კიდეც ახლა როგორც მისი მეგობარი და თანამოაზრე ირაკლი ჩხირკიამ, თქვენი შეფასება აი მოვლენის თქვათ, ჯერ დაპატიმრების შემდეგ უკვე სასჯელის და აი დღეს იმ ფაქტის წინაშე რომ თავისუფლები არიან უკვე ეს ადამიანები. მესალმები ტელემაყურებლებს ძალიან იმპერატიული ვიქნები ჩემ განცხადებებში, იმიტომ რომ მე ვიყავი თითქმის ყველა სასამართლო პროცესში. მე ვნახე ყველაფერი რაც ხდებოდა სასამართლოში. უფრო მეტიც, მე ვიყავი ის ადამიანი, ვისაც დაემშვიდობა ირაკლი ჩხირკია, დილას უნდა წამოსულიყავით ჩვენ თბილისიდან ბათუმში, რომ აქ განვითარებული მოვლენები ორივე ირაკლი ბათუმში და აჭარაში გაიზარდა. და თქვენ იყავით წინააღმდეგი მისი ბათუმში წამოსვლისა, როგორც ის ამბობდა. წინააღმდეგი არ ვიყავი, დილას ერთად წავიდეთ მეთქი, ვეუბნებოდი უბრალოდ ირაკლის მეგობარი მოდიოდა მანქანით თბილისიდან და გამოყვა ირაკლი. მე ვიცი ზუსტად რომ ირაკლი ბათუმში ჩამოვიდა იმ დროს, როდესაც აქ დამთავრებული იყო ყველაფერი. ირაკლი ჩხირკია არ შეიძლებოდა თეორიულადაც წარმოუდგენელი ყოფილიყო ამ აქციის ორგანიზატორი. აქედან გამომდინარე, ზუსტად ვიცი რომ ირაკლი ჩხირკიას მიმართ წაგნებული ბრალი ეს ვიცოდი ადრეც. იყო თავიდან ბოლომდე ფალსი, თავიდან ბოლომდე ტყუილი და სხვადასხვა მიზანს, რამდენიმე მიზანს ემსახურებოდა, რომელზეც ბოლოში გავამახვილებ ყურადღებას. მეორე, მერაბ ღოღობერიძე. მე მერაბ ღოღობერიძე ვნახე სასამართლო პროცესზე პირველად ესე უშუალო ყველაზე ახლო ურთიერთობა გქონდა როცა ერთმანეთს უყურებდით და საუბრობდით. მერაბ ღოღობერიძის წინააღმდეგ აი ყველა სხვა უაზრო მტკიცებულებებს რომ თავი დავანებოთ. იყო ერთი მტკიცებულება წარმოდგენილი მერაბ ღოღობერიძის წინააღმდეგ, რომელიც წარმოადგინა პროკურატურამ და რა იყო ამაში. მერაბ ღოღობერიძე გამოდიოდა ტელევიზიით და ამბობდა, ჯერ კიდე აი როგორც კი ძალადობა დაიწყო, მე ვემიჯნები ამ ძალადობას და ეს ჩემთვის არის მიუღებელი და იქედან მიდის. მოსამართლე აი უნდა დაერტყა ჩაქუჩი და შეეწყვიტა უნდა სასამართლო პროცესი, იმიტომ რომ პროკურატურის მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებაში, რომელიც თითქოს და მერაბ ღოღობერიძის ბრალეულობა არის სინამდვილეში, მერაბ ღოღობერიძე ემიჯნება მთელ ამ პროცესს. ანალოგიურად ჩხირკია, ყველამ ვიცით ირაკლი ჩხირკია დაიჭირეს მხოლოდ და მხოლოდ ინტერვიუსთვის. ეს არის გარეგანი მხარე. სინამდვილეში რეალობაში მოხდა გაცილებით უფრო სიღრმისეული პროცესები ბათუმში და სწორედ აი ამის შეწმენდა უნდათ ამ ორ ადამიანზე, ირაკლი ჩხირკიაზე და მერაბ ღოღობერიძეზე ხელის. პირველი, ყველამ ვიცით რომ აქ იყო დაპირისპირება. ყველამ ვიცით დაპირისპირება იყო უშიშროებასა და დაპირისპირება იყო საპატრულო პოლიციას შორის. პროცესები დაიწყო იმ საპატრულო პოლიციის თანამშრომლების გადამეტებული მოქმედებების გამო. უკმაყოფილება გამოხატა ხალხმა. მაგრამ ამის შემდეგ რაც ხდება და იმ კადრებში რაც ჩანს, ის ჯაჭვებიანი, ერთნაირი ნიღბიანები, სატიპოა 15-მა და 20-მა კაცმა ერთნაირი ჯაჭვები. ეს ხომ ყველა ვხვდებით, რომ ეს იყო სპეციალურად შეგზავნილი იმისთვის, რომ მოეწყოთ დარბევები, მოეწყოთ და ეს მანქანების დაწვა, მიზანი იყო ძალიან მარტივი. ორი, აი ძალიან მოკლედ. პირველი, შიდა დაპირისპირება და ანგარიში გაუსწორეს, უსწორებდნენ უშიშროება უსწორებდა ანგარის საპატრულო პოლიციას და მეორე ზოგადად უნდა მომხდარიყო დისკრედიტაცია საპროტესტო მოძრაობის, საპროტესტო აქციების. ბატონ კობა, მოსამართლის თქვათ, აი ბოლო სიტყვა პრინციპში იყო, როდესაც მან განაჩენი გამოიტანა ჩხირკიას მისამართით, რომ არა ირაკლი ჩხირკიას ჩამოსვლა და მისი გამოსვლები სატელევიზიო სპეცრაზმის გამოყენება არ დასჭირდებოდაო. უბრალოდ ერთი სიტყვა, მამის ეშვილმა დაამატა, არ დასჭირდებოდა, მაგრამ მისმა იქ გამოჩენამ გამოიწვია, რომ ხალხი არ დაიშალა და შეკითხვას თავს ვამ პირობითად ავიღოთ მონიკა ბელუჩი რომ მოსულიყო ხალხი არ დაიშლებოდა იქ და რა უნდა დაეჭირათ მონიკა ბელუჩი რა სისულელია ხალხო ირაკლი ჩხირკიას გამოჩენის გამო ხალხი არ დაიშალა და ამიტომ იჭერ ადამიანს ეს ხომ რაღაც წარმოუდგენელია რა ეს მე აი მამიშეშვილიდან გამიკვირდა იმიტომ რომ დღემდე მე ვრჩები იმას რომ მამიშეშვილის შესახებ მაგ სხვადასხვა ინფორმაცია პრინციპული თქვა მოსამართლის სახელით მაგრამ დღემდე მე ვიცნობდი თუმცა დღეს უკვე სკანდალის წინაშე მამიშეშვილს მე ვიცნობდი პრინციპული
პრინციპულად როცა იყო სხვა ტიპის საქმეები, როგორც კი პოლიტიკურ საკითხებს შეეხო და როდესაც პოლიტიკური დატვირთვა მიიღო სამწუხაროდ მამისაიშვილი ვერ აღმოჩნდა სათანადო სიმაღლეზე. ეს არის ჩემი შეფასება. თუმცა ბატონო კობა, რამდენიმე განცხადება. არა, შეიძლება აი ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას ვამბობ ჩემთვის. შეიძლება შენ რაღაც სხვადასხვა საკითხებში გარკვეული ნეიტრალური შუალედი აირჩიო, არ იყო რადიკალური არ მაგრამ როდესაც საკითხი ეხება პოლიტიკურ პროცესებს, როდესაც საკითხი ეხება ბათუმის გადაწვას, როდესაც საკითხი ეხება იმას, რომ ადამიანებს აკერებ იარლიხს, რომ ბათუმს წვავდა ირაკლი ჩხირკია და მერაბ ღოღობერიძე, რომელთაც მერაბს კიდე ერთხელ ვიმეორებ არ ვიცნობდი სასამართლო პროცესებთან, მაგრამ ორივეში დარწმუნებული ვარ, აზრადაც არ მოუვათ ბათუმზე კარგის გარდა არაფერი. აი აქ არ შეიძლება შენ შუალედი ითამაშო, აქ უნდა იყოს პრინციპული და თუ შენ თვლი რომ ისინი არიან უდანაშაულები, შენ უნდა თქვა რომ ისინი არ არიან დამნაშავეები. აქ მე ვერაფრით ვერ დაუშვებ გამართლებას, იმიტომ რომ იქათაც არა დგება ადამიანს კიდგება მომენტი, როდესაც უნდა იყოს პრინციპული. პრინციპული არ არის ბილ საკითხებში, არამედ ძირითად საკითხებში და ძირითად საკითხებში პრინციპულობა არის შენი მეობის პირველი გამსაზღვრელი. გამამტყუნებელი განაჩენი დადგა, თუმცა გადაკვალიფიცირდა მუხლი. მე მინდა ბატონ პაატას ვკითხო. ბატონ პაატა, პრინციპში სოციალურ ქსელშიც და სატელევიზიო სივრცეშიც ბევრი ადამიანი ამტკიცებდა, რომ მერაბ ღოღობერიძე და ირაკლი ჩხირკია იმ მუხლში, რომელშიც იყვნენ ბრალდებულები, გამართლდნენ, მაშინ მათი დადაშაული არ დამტკიცდა და მუხლის გადაკვალიფიცირებაც ერთგვარად მეტყველებდა იმაზე, რომ მოსამართლემ ისინი გაამართლა, ასე ღებულობდა ბევრი მათგანი, თქვენც პრინციპში ამბობდით, რომ არ დამტკიცდა ის. თქვენი შეფასება როგორია? დიახ, მე მინდა მოგესალმოთ, ასევე მივესალმოთ ძირფას ტელემაყურებლებს და მინდა ასევე მიულოცო თავისუფლება ჩემთვის ძალიან ძირფას ადამიანებს, ჩემს მერაბ ღოღობერიძეს, ჩემს ირაკლი ჩხირკიას მაპატიეთ და ყველა იმ ადამიანს, ვინც დღემდე ხარდამჭერას გვიცხადებდა და გამოგიცხადებს კიდევ. დიახ, გეთანხმებით მე ქალბატონ ნაზი იმაში, რომ ნამდვილად დადგა გამამართლებელი განაჩენი, იმიტომ რომ ეს იყო ნამდვილად წყინვალე გამარჯვება, პირველი ეტაპი, რაც ჩვენ მოვიპოვეთ და სხვათა შორის ეს არ იყო მარტივი გადასაწყვეტი თემა, იმიტომ რომ ჩემს დაცვის ქვეშ ყოფს მერაბ ღოღობერიძეს წარგენილი ქონდა ბრალი მძიმე დანაშაულში, რაც ითვალისწინებდა 6-დან 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. და სასამართლომ პირდაპირ ცალსახად თქვა თავისი განაჩენით, რომ მერაბ ღოღობერიძის მხრიდან არ იყო ჩადენილი ბრალად წარდგენილი ინკრიმინირებული ქმედება, რაც გათვალისწინებული იყო 225 მუხლის პირველი ნაწილით და რაც ნიშნავს მასობრივი არეულობის ორგანიზებას. ეგ საკმაოდ მძიმე ბრალდებაა. ნუ ეს ითქვა სასამართლოს მხრიდან. ეხლა წარდგენილი იქნა შემდგომ განაჩენი დადგა 226 მუხლით, რაც გარკვეული ჯგუფური მოქმედებების ორგანიზებას გულისხმობს და რაც არის ნაკლებად მძიმე დანაშაულთა კატეგორიას მიკუთვნებული თავისი ნორმის დეფინიციის მიხედვით და რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას, ალტერნატივა აქვს ჯარიმა და ასევე არის 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთა და ახალი ცვლილებით ასევე შინა პატიმრობასაც ითვალისწინებს. ჰუმანური გადაწყვეტილება იყო შეიძლება ასე ითქვას. ჰუმანურობაზე არ არის აქ მოსამართლემ მიიჩნია. რა თქმა უნდა, მე მივიჩნია. არა, სამართლიანი იყო ვერ ვიტყვი, მაგრამ ჩვენ პირველი ნაბიჯი მაინც ასეა თუ ისე დიდი შრომისა და დიდი ძალისხმების მიუხედავად და არავინ თქვას ეს რომ მარტივი იყო ამის მიღწევა, ჩვენ დაცვის მხარემ ძალიან ბევრი გავაკეთეთ, ძალიან ბევრი ვიღვაწეთ იმისათვის რომ თუნდაც ეს შედეგი მაინც დაგვეჭირა ხელში, რასაც ქვია გათავისუფლება იმ მძიმე ბრალდებისაგან, რადგან მასობრივი არეულობის ორგანიზება ქვია. თუმცა მე არ ვამბობ, რომ ჩვენ უნდა გავაგზავნოთ. პროკურატურამ გაყო ეს და თქვა მერაბის და არ დაყო, არა თქვა ესე. პროკურატურა არ დაყო. გეტყვით, პროკურატურა აქამდე ამბობდა უბრალოდ ეს თვითონ თავის დასკვნის სიტყვაში ახსენეს რა, რომ ჩხირკია ღოღობერიძე თურმე ორგანიზებულად, შეთანხმებულად მოქმედებდნენ ერთად. შემდგომ უკვე დასკვნის სიტყვაში გაოცება გამოიწვია თვითონ არამარტო ჩემთან მიმართებაში, არამედ თვითონ მოსამართლესთან მიმართებაშიც, რომ მე არაო ბატონო ჩხირკია და ღოღობერიძე ერთად არ იყვნენ. სხვადასხვა დროის მონაკვეთში და ღოღობერიძე პასუხი უნდა აგოს ჩხირკიას ჩამოსვლამდე, ხოლო ჩხირკიამ პასუხი უნდა აგოს მისი ჩამოსვლიდან. და ყველაზე მეტად გამაოცებელი, რაც განაჩენში მე შევნიშნე და ბატონ კობასაც შევუნიშნავს, გახლავთ ის, რომ აი რაში პრაქტიკულად ძირითადი ფაბულა ბრალთან მიმართებაში, რაც შემდგომ განაჩენში ასახვა პოვა რამაც, ეგ გახლავთ ის, რომ ჩხირკიას ეუბნებიან, რომ აი შენმა ჩამოსვლამ, შენმა გამოჩენამ უკვე სახელმწიფოს დაუჯინა გაცილებით მეტი რესურსი იმისათვის, რომ ხალხი დაეშალა. მე ვფიქრობ, რომ მოკლებულია ყოველგვარ ფაქტობრივ სამართლებრივ წანამძღვრებს განაჩენი ამ მიმართებით, თუკი ეს არის ირაკლი ჩხირკიას
ბრალი მაშინ გამოდის რომ ეს აბსურდ არ შეიძლება ეს მსჯელობა განაჩენში 226-ე მუხლის დეფინიცია არ ითვალისწინებს იმას რომ ვიღაცა ჩამოვიდა ის სწორად შენიშნა ბატონმა კობამ მაგას მონიკა ბელუჩი რო გამოჩენილი იყო ალბათ ერთ 3 დღე მაინც არ დაიშლებოდა ხალხი იქ გაოცებული მისი ნახვით ამიტომაც ეს არ არის ის რაც დემოკრატიული აღშენებლობის შეუცვლელად გზაზე მდგარი ქართული სახელმწიფოს რეფორმირებულმა სასამართლომ თავის განაჩენში უნდა იმსჯელოს ეს არ არის ის ფაბულა რასაც ნორმალური განაჩენი უნდა დაყრდნობა ნუ ეხლა ეს სამსჯელოა ჩვენ იურისტები ყოველთვის მსჯელობთ არასოდეს არა ვართ ბატონო თემაზე აუცილებლად სხვა გადაცემაში აუცილებლად უფრო ფართო და დიდი ხნით ვიმსჯელებთ მე რა სურდა ერთი სიტყვით თქვა და შემდეგ უკვე დაუსვა მეც კითხვას მოკლედ მე მინდა გითხრათ რომ კიდევ ერთხელ შევაფასებ რომ რაც გადიოდა კადრები ჩემთვის ეხა კიდე დამატებით ძალიან მძიმე არის ერთი ჩანაწერი მანახოს დღესაც მზად ვარ ნებისმიერმა ტელევიზიამ რომ მე რაღაცა იმ მუხში თუნდაც 256 მუხლი 255 მუხლი რომ მონაწილეობდა რაღაც აი ჩანს ერთი კადრი არის რომ ხელი მაქვს აწერილ და ჯერ ვინც საზოგადოებამ არ იცის მე გახლავთ და დავაფუძნე საინფორმაციო საგ რეგნიუსი ახალი ამბები და როგორც მინიმუმ ვალდებულად ჩავთვალე საინფორმაციო სააგენტოს დირექტორი და წარმომადგენელი და თან ახალი დამწყები ვიყავი რომ ადგილზე ყოფილიყავ და ამის უფლება მქონდა მორალური კი არა სამართლებრივი როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ის რომ პროკურატურა საზოგადოებამ არ იცის სამწუხაროდ მე მინდა შევადარო და თქვა რომ ერთ დღეზე დამაკავენ საზოგადოებას მინდა უთხრა რომ ამიტომ ბუნდოვანია ეს და ამას ჭირდება ბევრი დრო რომ გავიდეს ერთ დღეზე გამომიყვანენ არა ქალბატონას ერთ დღეზე გამომიყვანა დარეკვით პროკურატურის დარეკვით შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურას შეთანხმებული იყვნენ გამომიყვანენ გარეთ ერთ-ერთი ჩემი ნაცნობი და ყოფილი მეგობარი რომელიც გამომიყვანენ თო რაღაც ტვირთი ჭირდებოდა გადასატანად გამომიყვანენ თო ღვედი არ მქონდა ერთ დღეზე დამაკავენ მე თო იმ დღეს გამომიშვენ იმ დღეს ორი ფეხი გადავდგი და დამაკავა შინაგან საქმეთა სამინისტრო თავარო სამართლო სადაც იცით კახა ბუხრაძის კაბინეტთან და აცინებდნენ და ამას მიღებდნენ დამცინოდნენ და იქ ეს ჩანაწერები წალ შინაგან საქმეთა სამინისტრო მინისტრს მიმართავ ახალს თუ მაგრები არა გამოვიტან და პროკურატურა და აჩვენო საზოგადოებას როგორ დამაკავე მაგრამ პოლიტიკურ მე მინდა რა ვთქვა პოლიტიკური გადაწყვეტილება უფრო იყო ქალბატონ ხათუნა ბოლქვაძის მოსამართლე რომელიც მეუღლე გახლავთ საპატრულო პოლიციაში და გამოიტანა რომ მე ღევედი თურმე არ მეკეტა მე რა მღობერიც ამიტომ ვიყავ დასაჭერი ვიდრე ბატონი დავით მამისეშვილი ბატონმა დავით მამისეშვილი ვალდებულად ჩათვალ მე ნაწილობრივ ესე მიმაჩნია მაინც მიმაჩნია იქიდან გამომდინარე რომ პროკურატურამ წარმიდგინა ბრალი შეიტანა სასამართლოში იმიტომ რომ იქიდან გამომდინარე სხვა გამოსავალი და იმ ზეწოლ მიუხედავად ნაწილობრივ ზეწოლისა მიიღო გადაწყვეტილება ის რაც და მიიღო მე ვერ ვეთანხმები ამაში რომ იცი და აქიდან გამომდინარე მაინც უნდა მიიღო გადაწყვეტილება მაგრამ მიიღო იქიდან გამომდინარე ამ ბრალის არსიდან გამომდინარე 9 წლიანი გვემქურებოდა ადამიანებს სულტყულა მადლიერი ხართ მამისეშვილი არ ვარ მადლიერი მაგრამ მე ვამბობ რომ იქიდან გამომდინარე რაც წარმიდგინა ბრალი პროკურატურამ რაც წარმიდგინა ბრალი აქიდან გამომდინარე კომენტარები პოლიტიკოსების შეფასებები აქიდან გამომდინარე კი ბატონო და მე ვთხოვ რეჟისორს რომ მოამზადოს აი ეს კომენტარები მე რა მათქვა ესეთი ფრაზა რომ აი თუ თქვენ ნახავთ ერთ მტკიცებულებასაც სადაც მე რაიმე კონკრეტულ დანაშაულს ჩავდივარ ის გამო შეიძლება ჩემი გასამართლებაო ირაკლის ხვირკიამ სასამართლო პროცესზე ეს დაუსვა როდესაც ეს ფირები მოიტანეს ყველა ფირი რომ არ ვნახოთო იქ 1000-ობით ფირი იყო ადვოკატი და მეთანხმება ბატონი პატა და თუ არის ერთი რომელიმე ფირი სადაც ჩემი დანაშაული მტკიცდებაო ასე შემთხვევაში ვნახოთო რა პროკურორმა დაუშვა შეცდომა და იქ თქვა რომ არა ესეთი ფირი არ არისო ანუ მტკიცებულება არაფერი არ გვაქვს აღიარა პროკურატურა ამის მაგრამ ხო არ გვაქვს და ეს დაფიქსირდა ოქში და ისა მაგრამ შემდეგ რაღაც ერთმანეთს გადაულაპარაკეს კარგად მახსოვს ეგ სცენა და უკვე როდესაც მერაბიზე ზუსტად იგივე შეკითხვა და არა მერაბიზე გვაქვსო მერაბის დანაშაულზე გვაქვსო და რა წარმოადგენს კიდე ერთხელ ვიმეორებ წარმოადგენს ფირი სადაც მერაბი ამბობს რომ ძალადობა ჩემთვის არის მიუღებელი მე მივდივარ აკედანო კი ბატონო პოლიტიკოსების შეფასებები მე მინდა საზოგადოებაზე ქალბატონ ინგა გრიგორიასთან გაკეთებული განცხადების გამო რომელიც ჩართვაზე ვიყავი და ნაწილს აჩვენებდა ტევ პირველი აჩვენებდა რომ დარბევის კადრები მიმდინარეობდა ამის გამო მე დავებოდა პროკურატურა რომ იცი რა შენ რო საუბრობო იქო დარბევა მიმდინარეობდა ამის გამო ადამიანებო შეიძლება 11 თვეებში დავიყავით ციხეში შეიძლება შეფასებები მე რეჟისორს ვთხოვ რომ უკვე გვაჩვენოს ჩვენ ეს შეფასებები რაც დღეს გაკეთდა რეალურად ირაკლი იყო დაკავებული იმის გამო რომ ხელისუფლებამ გამოაჩინა უსუსურობა არაორგანიზებულობა და ასევე მათ ვერ შეძლეს კრიზისის მართვა კარგია ჩემი აზრით რომ
გართავისუფლენ ადამიანები, რომლებსაც ბრალს დებდნენ იმაში, რის ორგანიზებაც მოახდინა ხელისუფლება. ბრალდებები, როგორც ჩანს, ვერ იყო ისე დასაბუთებული და ეს უფრო პოლიტიკური ნიშნით დაკავებას გავდა და ჩვენ თავიდანვე გავაკეთეთ შეფასებები, რომ პირდაპირ ადამიანი, რომელიც არ იმყოფებოდა იქ, ისეთი ადამიანიც კი იქ გამოთქმული აზრებისთვის და განცხადებებისთვის უკვე ფაქტიურად ყველაფერი დამთავრებული რო იყო, ამის შემდეგ უკვე თითქმის 1 წელია იყო დაპატიმრებული. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დიდხანს ვერ გაგრძელდებოდა და ხელისუფლებას სხვა გზა აღარ ქონდა გარდა იმისა, რომ ამ ადამიანებისთვის შეეცვალა ეს პირობები. ცოტა ამ მოცემულობაში ნაციონალური მოძრაობის მხრიდან საუბარი და პედალირება იმაზე, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა, რა თქმა უნდა, უხერხულია მათი მხრიდან. საზოგადოებას დიდ ნაწილს და მეც არ მშება შთაბეჭდილება, რომ ეს საქმე იყო პოლიტიკური მსვლელობის, იმიტომ რომ ჩვენ ვნახეთ სამართლებრივი გადაწყვეტილებები, რომლებიც იმ განცხადებასთან წინააღმდეგობაში მოდის აბსოლუტურად თავისი გადაწყვეტილებებით, რომლებსაც აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა. ბატონ მერაბ, თქვენ ხშირად პროცესებზე იმეორებდით, რომ გულით წყდებოდათ იმაზე, რომ ქართულ ოცნებას უჭერდით მხარს. ქართული ოცნების რიგებში თქვენი ძალიან ბევრი მეგობარი ირიცხებოდა და დღეს საკმაოდ მაღალ თანამდებობებზე არიან და თითქმის ყველა პროცესზე ანონსებდით, რომ გქონდათ ბევრი სათქმელი, თუმცა არაფერი გითქვამთ. აპირებთ, რომ ბოლომდე შეინახოთ ის, რაც თქვათ გქონდათ სათქმელი, რადგან უკვე თავისუფალი ხართ, თუ აპირებთ რაღაც თქვათ კარტების გახსნას, შეიძლება ასე ითქვას. სამწუხაროდ დღეს ქართულმა ოცნებამ და იმ ხელისუფლების ჩინოვნიკებმა, ეგრეთ წოდებულმა ჩინოვნიკებმა მე მინდა ვთქვა, არიან იქ რიგი პატრიოტები, როგორც ვიტყვი რომ ნაციონალურ მოძრაობაში, სხვა პოლიტიკურ პარტიებში, შემინდა დღეს დასაბუთები ვთქვა, ასევე ქართულ ოცნებაშიც არიან, მაგრამ პრინციპულები ვერ აღმოჩნდა ქართული ოცნების ზოგიერთი წარმომადგენლობა და უმრავლესობა წარმომადგენლებისა, მათ იცოდე რომ მე ვიყავი უდანაშაულო, მათ იცოდე რომ მე პირადად შემიძლია ვთქვა რომ დაწყების დღიდან პირადად დაურეკე ბატონ ცოტნი ანანიძეს, თამას ბაკურიძეს, ასევე საქმის ყურში საზოგადოებამ არ იცით ჩავაყენე უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარეს და ვიმყოფებოდი. ვაყენებდი რომ ვამბობდი და ვაკეთებდი განცხადებას, წერდი პირადად თავრობის თავმჯდომარეს, რომ მოხდებოდა იმის შესახებ, რომ კახაბერ ბუხრაძის აქედან დანიშვნის დღიდან საზოგადოებაში დაგროვილი არის ძალიან ცუდ ნეგატიური აზრი და მოხდებოდა ძალიან ცუდი ფაქტი. და როდესაც მოხდა მეორე შენ რო ამბობდიო ხო ხედავ აი ნაწილობრივ ამის გამო დამნაშავე ხარ. ვამბობდა ვით გამოცდილებიდან გამომდინარე ვამბობ. ესენი არიან გამოცდილი ბიჭები, დასმული ბიჭები და შემიძლია ვთქვა აი გამოცდილი ეს არის გამოცდილი დასმული ზოგიერთი ბიჭები, რომელმაც სამწუხაროდ არ იყო ცოტნი ანანიძე იყო თქვენთან საყობილეში, რაზე ისაუბრეთ? სამწუხაროდ იქიდან გამომდინარე რომ ცოტნი ანანიძე დიახ მე მოვითხოვე რომ შემოსულიყო, მაგრამ რეალურად ცოტნი ანანიძე და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხელმძღვანელი ვერაფერ თითქმის ეს არის პოლიტიკური თანამდებობა ნაწილობრივ ერთი ამბის გამომტანი დიდი ხნის მეგობარი. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი არის ამბის გამომტან შემტანი თქვა ციხეში. სხვა მეტი ვინმე აღარ უშვებია, ჩაკეტილია დღეს სისტემა, ვიდრე იყო თქვა წინა წლებთან დაკავშირებით ასე რომ თქვა. ერთი მონაკვეთი მინდა თქვა რომ ნაციონალური მოძრაობის დროს დაიშვა და ციხეებში შედიოდა მონიტორინგის სახით არასამთავრობო დღეს აბა ვნახოთ ბოლოს როდის შეუშვა ქართულმა ოცნებამ. რაზეც ესაუბრეთ ცოტნი ანანიძეს იმაზე თქვა გააკეთა განცხადება. გამბედავი ვერ კი, მაგრამ ნაწილობრივ მე ვთქვა რომ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი და შესაბამისად მას შეეძლო ცოტნი ანანიძეს და ქართულ ოცნებას და უმაღლეს საბჭოს დეპუტატებს და თანამდებობის პირებს შეეძლოთ რომ იცოდათ მოქმედმა ხელისუფლებამ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა ვინც ესწრებოდათ იქ იმ დღის ამბებს ვინც ესწრებოდათ აი შემიძლია ვთქვა დასაბუთებით რომ ისინი იყვნენ ადგილზე და იცოდე რომ მე არ ჩამიდე. თქვენი კიდევ ერთი მეგობარი ირაკლი ჭაიშვილი დაზარალდა, ქვა მოარტყეს მას და იყო დაზარალდა. თქვენი ყავით მსჯავრდებული. მე იქიდან გამომდინარე რომ მე გამიკვირდა რომ თუნდაც ისეთი ადამიანები რომელიც ჩემი ერთ-ერთი 12 ნაცვლი მიყავს, ერთ-ერთი პოლიციელი იყო, ერთ-ერთი ნაცვლი რომელიც დაზარალებად ცნე და ისე გამოვიდა რომ მე ეს ადამიანები მე დავაშევე და აი ამ ადამიანებს ჩემ წინააღმდეგ დაწერენ საჩივარი. გაოცებული ვარ და გაკვირებული ვარ რომ მათ არ ეყოთ ზოგიერთებს არ ეყოთ ნება იმისა რომ ეთქვათ სიმართლე. ის ადამიანები დეპუტატები იმყოფებოდნენ ადგილზე და იცოდნენ რომ უდანაშაულოდ იყო. მას სიმართლე თქვენ შესახებ თქვენ ასე ამბობთ? კი. სამწუხაროდ ასეა რომ ნაწილობრივ დამალენ, მათ იციან გულწრფელად იციან რომ ვარ უდანაშაულო და სასამართლომაც თქვა, მე რა ღობერდის მოტივი და მიზანი არ იყო რომ
მომხდარიყო ეს ფაქტი, მაგრამ 225 მუხლში ხულიგნობა ჩაიდინაო. სამწუხაროდ თუ ეს არ ჩავიდინე ეს და მაგრამ სამწუხაროდ პოლიტიკურმა პარტიის ზოგიერთ წარმომადგენლებს ნებისყოფაც არ იყო ზოგიერთებს რომ როდესაც მიმართე რეკომენდაცია. როგორ აპირებთ რომ გააგრძელოთ აი პოლიტიკური გაგუგუნებული ქარხნები გააჩერეთ. ასეთი ქარხნა რომელიც მუშაობს ის გააჩერეთ და დაგიჭერდენ აბარაზის ამზე. ესე იგი მე მინდა ვთქვა რომ ის რომ მე ხშირად ვადევნებდი თვალს და უყურებდი რეგიონი როგორ გაჩერდა. ერთ-ერთი აქტიური ალბათ ამეთანხმება საზოგადოება და თქვენაც რომ ერთ-ერთი აქტიური წევრი რომელსაც თუნდაც ვითარებდა გამოდე რაღაცისგან კორუფციასთან დაკავშირებით რომელსაც საუბრობდა სამალოთ კიდევ ერთხელ მრავალი სათქმელია კორუფციასთან დაკავშირებით პოლიტიკურ განცხადებას ვაკეთებდა არ მოწონდა ზოგიერთ დიახ ჩემ მეგობარს და მეგობრებს არ მოწონდა და რას გეუბნებოდნენ რა არ მოგწონს როგორ მოიქეციო რატო არ საუბრობთ ამაზე ყოფილა რომ მომენტები ადამიანები რომელიც მიუხედავად დღეს ღაღადებიან იმასთან დაკავშირებით რომ დემოკრატია არის Facebook-ზე არ მოწონან თურმე განცხადებ Facebook-ის გამო შეიძლება ბატონო ბატონებოდა კითხვაზე ვის არ მოწონდა თქვენი პროკურატურას არ მოწონდა რომ Facebook-ზე და სანამ მივიდოდა საქმე ვის არ მოწონდა თქვენი აქტიურობა ბატონო ხელისუფლებას ზოგიერთ წარმომადგენელს პორტირებულ ნაციონალ შემიძლია თქვა ესე ჭყალებში თქვა ნაციონალები დღეს ის პარტიაში ვინც არიან შემიძლია თქვა რომ ნაწილობრივ ადამიანები არიან და მე დიდ პატივს ვცემ ზოგიერთ წარმომადგენელს მაგრამ პორტირებული ნაციონალი კოდსაც რო გადავა და იქიდან დამიწყებს მოძღვრად ის ადამიანებს რა თქმა უნდა არ გეუბნებოდნენ გემუქრებოდნენ გთხოვდნენ იმ ადამიანებს მე სამომავლოდ ამას ვიტყვი აუცილებლად სამომავლოდ 9 თვეა 11 თვეა პრინციპში თქვენ ამაზე სამომავლოდ აუცილებლად როცა იქნება გეპატიჟებით ღია ეთერში როცა თქვენ იქნებით მზად რომ ისაუბროთ აუცილებლად მაგრამ მე ვამბობ რომ მიუხედავად იმისა რომ დღეს თუნდაც ბუდოს კომისიამ და შემდეგ რომ იყო ნაწილობრივ იცი რას გააკეთებდი ხო ტელევიზორში აღარ აქტიურობდა იცი რომ გათავისუფლეს ამის შემდეგ მე ამას გეუბნებოდნენ როდესაც კომისიაზე იყავით ხომ აღარ აქტიური ხარ ბატონ კომისიაზე დეტალს გავუშვებ აქ ჩვენ ხშირად ვკამათობ და ძალიან ბევრი პროცესი სასამართლო პროცესები იწვევს საზოგადოებაში დავას ეს არიან ადამიანები რომლებსაც მიაჩნიათ რომ მაგრამ ეს მერაბის და ირაკლი ჭხურკიას პროცესი იყო აბსოლუტურად განსხვავებული პროცესი ამ მხრივ რა ეს იყო პროცესი როდესაც საზოგადოებაში ერთობლივი აზრი არსებობდა მიუხედავად იმისა ეს იყო ნაციონალი ეს იყო ხელისუფლების წარმომადგენელი თუ ის არ იბრმავებდა თავს ზალაზე ან თუ არ იყო რაღაც ეს იყო ჟურნალისტი ეს იყო ქუჩაში გამვლელი ადამიანი ნებისმიერი ადამიანი რომ გაგეჩერებინათ გეტყოდათ ისინი გეტყოდნენ რომ ირაკლი ჭხურკია და მერაბ ბოღობერიძე არ იყვნენ ამ აქციის ორგანიზატორები არ იყვნენ ესენი ის ადამიანები რომლებმაც ის არეულობა ბათუმში მოაწყვეს მეცაც გეტყოდნენ ეს ერთმანეთში დაპირისპირებას მოყვა ეს ყველაფერი ანუ ჟურნალისტებიდან დაწყებული პოლიტიკური პარტიებიდან დაწყებული ქუჩაში გამვლელი ადამიანის ჩათვლით ამიტომ ყველა მიცოდა სიმართლე იმიტომ რომ არ იმალება პატარა ბათუმში არაფერი ხარ ყველაფერი იცოდა აიმალა ის რასაც მართლა არავინ არ ის ნიღბიანები ჯაჭვებიანი ვინ იყო ის ხალხი ის ადამიანები გაატე ბატონკობა ეს არის მათი ხალხი და სწორედ იმიტომ გაათავისუფლე არა ისინი დაკავებული არც ერთი არ არის უმეტესი არ არის მაგრამ ვის და მერაბ ეს ერთ-ერთი პიროვნება იყო მე ქობულეთიდან იყო მერაბ მურმანიძე უდოს კომისია პოლიცია მურმანიძე პოლიციაზე ესეთ πολიციის დემოლიზ არ გვიდა იმ ადამიანებს სამართლო პოლიციაზე თავდასხმაში თავი გაუტეხა აღიარებდა ეს ადამიანები და ეს ადამიანი ერთი წელი მიცედა და გაათავისუფლე დაგისვათ, იმიტომ რომ ჩვენი დრო უკვე იწურება. ირაკლი ჭხურკიამ წეღან თქვა რომ ის აპირებს რომ თქვა იმ ძალასთან რომელთაც აქამდე თამაშობდა, ითამაშობ თქვენ თუ ხართ მზად და თუ ისაუბრეთ ამაზე პარტიაში, რამდენად მოხდება თქვა მისი დაბრუნება ისევ თქვენს პოლიტიკურ ძალასთან და რა იქნება. ჩემთვის არის ძალიან გასაკვირი, ძალიან მიკვირს ერთი ის რომ ძალიან ხშირად სხვა უკავშირებენ მიმდინარე სასამართლო პროცესს ირაკლი ჭხურკიას პარტიიდან გარიცხვის ისტორიას და მინდა ამაზე პატარა განმარტება გავაკეთო. უბრალოდ გაემიჯნა იმ არა, აბსოლუტურად სხვადასხვა რა მაგალითად სულ სხვა არის პარტიული დისციპლინა და სულ სხვა არის სისხლის სამართლებრივი დევნა ადამიანის. პირობითად ავიღოთ იგი თქვათ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აყენებს კანდიდატურას თბილისის არჩევნებზე ზალე უდუმაშვილის და ირაკლი ჭხურკია გამოვიდა და მხარი დაუჭირა ღიად თქვათ თეატრულუკიანს.
ნუ თეატრულიანიც გაუხარდება, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ პარტიიდან პასუხისმგებლობის საკითხი დაისმება. მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ეს ადამიანი სისხლის სამართლის პასუხისმგებაში უნდა მიეცეს ამის გამო. პარტიული პასუხისმგებლობა ეს არც მიგულისხმია, თქვენ თუ ამიტომ მე ვამბობ, იმ ირაკლი ჩხირკიას განცხადება იქ პოლიტიკურმა პარტიამ ჩათვალა მიუღებლად იმ შემთხვევაში და პარტიული დისციპლინა არსებობს. რაც შეეხება სისხლის სამართლებრივ დევნას, ერთი წამით ნაციონალურ მოძრაობაში არავის ეჭვი არ შეპარვია, არც აქ ბათუმში და არც თბილისში. ხო, რა თქმა უნდა, დავდიოდით ესწრებოდით, იმიტომ რომ მაბატიათ რა მე რომ ცოდნოდა სიღრმისეულად თქვათ, სულ არ ვიცნობდი მერაბს, სულ არ ვიყავი მის გულშემატკივარი, მაგრამ მერაბის პროცესსაც მივიდოდი. ახლა ირაკლი თავისთავად მეგობარია და ვივლიდი. პარტიიდანაც ყველა დავდიოდით, ადვოკატები დაუქირავა ერთიანმა ნაციონალურ მოძრაობა, მაქსიმალურად ვცდილობდით ყველანაირად დავდგომოდით გვერდით, იმიტომ რომ სულ სხვა არის პარტიული დისციპლინა და სულ სხვა არის სისხლის სამართლებრივი დევნა. ირაკლი იყო უდანაშაულო. აქედან გამომდინარე, ირაკლი არის სრულიად თავისუფალი, თავის პოლიტიკურ არჩევანში რას გააკეთებს, როგორ გააგრძელებს ბრძოლას. ერთადერთი დღეს ასეთ ვისაუბრე ამ პროცესის გაგრძელებაზე, ირაკლი აპირებს როგორც სააპელაციოში, ასევე იმეც იტოვებს, აპირებს ევროპულ სასამართლოში, სტრასბურგში პროცესების გაგრძელებას, იმიტომ რომ ირაკლიმ აუცილებლად და მე დარწმუნებული ვარ მერაბიმაც ეს უნდა ჩამოირეცხონ რა, იმიტომ რომ არ შეიძლება შენ ატარებდე რაღაცა ფორმით ბათუმის გადამწველის, არც ერთი ანერონი და არც მეორე, ორივეს უყვართ ბათუმი, ორივეს უყვართ დარწმუნებული ვარ აჭარა, ორივეს უყვართ საქართველო და ეს უნდა აუცილებლად უნდა მიიყვანონ ეს საქმე ბოლომდე, იმიტომ რომ ამ პროცესებში ბევრი სხვა რაღაცა გაირკვევა კიდე, გაირკვევა ზუსტად ის მართლა ვინ მოაწყვეს, ვინ გადაზარდა წესიერი ადამიანების პროტესტი დარბევა ძალადობაში და დარბევა ძალადობაში არ გადაუზდიათ პოლიტიკოსებს, გადაზარდა ხელისუფლების წარმომადგენლებს. გასაგებია, ბატონო პატა, რა იქნება სამართლებრივი ნაბიჯები შემდეგი, რას აპირებთ თქვენ? დიახ, ჩვენი სამართლებრივი ნაბიჯი გახლავთ უკვე გადადგმული გვაქვს ეს ნაბიჯი და მიმართული გვაქვს სააპელაციო სასამართლოსათვის, გავასაჩივრეთ განაჩენი და მივიჩნევთ, რომ 226 მუხლის მხრივაც არ არის ჩემი დასწრების ყოფი მერაბ ღოღობერიძე დამნაშავე. რა თქმა უნდა, ძალიან მეიმედება, რომ სააპელაციო სასამართლო სამი მოსამართლის შემადგენლობით გაცილებით უფრო დეტალურად შეისწავლის საქმის ვითარებას და თითოეულ მტკიცებულებას თავის მხრივ უფრო დეტალურად გაანალიზებს და შეაფასებს სათანადოდ სამართლებრივი თვალსაზრისით და მე ვფიქრობ, რომ მაღალი ალბათობა და გონივრული მოლოდინი სახეზე უნდა გქონდეს იმისი, რომ უნდა დადგეს როგორც ერთი მსჯავრდებულის, ასევე მეორე მსჯავრდებულის მიმართ უკვე 226 მუხთან მიმართებითაც გამამართლებელი განაჩენები, იმიტომ რომ სხვა მხრივაც იქნება უკვე სამარცხვინო ჩვენი კრონიკა. მადლობა ბატონო პაატა, მერაბ ბოლო კითხვა თქვენთან, რას აპირებთ, რა იქნება თქვენი სამომავლო გეგმები და აქვე მინდა პირობა ჩამოგართვათ, რომ თუ კითხვები გადაწყვეტთ აი იმ საკითხებზე, რაზეც რამდენიმე წუთის წინ ვისაუბრეთ, ფაქტობრივად ღიად საუბარს, აუცილებლად ეს შედგება ჩვენს პირდაპირ ეთერში. ესე დიდი მადლობა, აუცილებლად პირდებით. მე მინდა პირველ რიგში კიდე ასევე დასასრულს ვუთხრათ ჩემ მხარდამჭერებს, ჩემ მეგობრებს, დედაჩემს, ოჯახის წევრებს, ყველას ჩემ გულშემატკივრებს დიდი მადლობა მინდა მოუხადო. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩემ სამომავლო გეგმები არის გაჩერებული ბათუმის ამოძრავება. მივიღე გადაწყვეტილება ჩემ მეგობრებთან ერთად და ვქნი პოლიტიკურ პარტიას ძლიერი რეგიონი და დიახ, ჩვენი მიზნები იქნება, რომ გაჩერებული ბათუმი აჭარა და იყოს აღორძინებული ძლიერი რეგიონი, პოლიტიკური პარტია იქნება ძლიერი რეგიონი, რომელსაც აუცილებლად ჩემ მეგობრებთან ერთად სამომავლოდ ვაპირებთ ამას შესაბამისად დაელოდება, ნახავს საზოგადოება, იხილავს მთავრობაც და ვიქნებით ერთ-ერთი აქტიურები, რომლებიც იტყვის სიმართლეს და გასაგებია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ გადაცემის პირველი ბლოკი დასრულდა. ჩვენ რამდენიმე წუთში ბათუმის საქალაქო სასამართლოში არსებულ სკანდალზე ვისაუბრებთ. მადლობას ვეტყვი სტუმრებს, კობა ხაბაზი, მერაბ ღოღობერიძე, პაატა შავაძე, ირაკლი ჩხირკია, რომელიც გვერდთვებოდა ტელეფონით. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, დაგვალოდეთ.